დღეს ფულის მასაზე ვისაუბრებთ. ეროვნული ბანკის ინფორმაციით 2023 წლის ივლისის მდგომარეობით საქართველოს ეკონომიკაში არსებული ფულის მასა რეკორდულ მაჩვენებლამდე არის გაზრდილი. Documents მიხედვით მიმოქცევაში 5 მილიარდ 500 მილიონი ლარის ოდენობის ნაღდი ფულია, რაც წლიურად 16%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. რაც შეეხება ფულის საერთო მასას, ანუ M-ს, მისი მოცულობა 22 მილიარდ 400 მილიონ ლარს შეადგენს, რაც წინა წელთან შედარებით 31%-ით მეტია. Საქმიან დილაში საუბრისას გალტენ თაგარდის ეკონომისტმა ლაშა ქავთარაძემ ფულის მასის ზრდაზე ისაუბრა. მისი თქმით, ამის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებული სავალუტო შესყიდვები, რადგანაც დოლარის ყიდვის სანაცვლოდ ცები ბაზარზე ლარს ყიდის. Საერთო ჯამში 2023 წლის განმავლობაში ეროვნულმა ბანკმა სავალუტო რეზერვების შესავსებად მილიარდ 100 მილიონი დოლარი შეიზღია. Курсе, როგორც გასულ წლებში, ისე მიმდინარეობს მნიშვნელოვნად მოქმედებს საგარეო შემოდინებები, ეს არის ძირითადად უცხოური ვალუტის შემოდინებები და ასევე ადამიანების განწყობები, თუ როგორი იქნება, ანუ ის მოლოდინები თუ რა იქნება მომავალში, დღეს იღებს გადაწყვეტილებას საზოგადო საზოგადოების დიდი ნაწილი და ეს მოქმედებს გასულ კურსზე. მიმდინარეთ, ანუ გასული წლიდან მოყოლებული ჩვენ ხედავთ, რომ კურსი მყარდება, მიმდინარეთ სტაბილური არის კურსი, 2.6-ის ფარგლებში არის ეკვილიტრიალებს. ეს ძირითადად განპირობებულია იმით, რომ მაღალი არის ისე ფულად იგზავნილები, ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და სხვა, ასე ვთქვათ, სავაჭრო ნაკადი ექსპორტის, ასე ვთქვათ, ექსპორტიდან მიღებული შემოსავლები, ხო? ეს არის ძირითადად რაც კურსზე მოქმედებს და თუ ჩვენ შევხედავთ, რომ რატომ გაიზარდა ფულის მასა, შეიძლება დავუკავშიროთ ის, რომ როდესაც ფულის უცხოური ვალუტა დიდი რაოდენობით შემოდის და ეროვნული ბანკი ინტერვენციას ახორციელებს, შესაბამისად ამა შეიძლება გამოიწვიოს ფულის მასის ზრდა, ხო? იმიტომ რომ უცხოური ვალუტას ამოიღებს და ასე ვთქვათ, ეროვნულ ვალუტას უშვებს ეკონომიკაში. და ამ გავითვალისწინოთ მილიარდ დოლარზე მეტია. კი, 1.1 მილიარდამდე შეიძინა მიმდინარე შესყიდვა აქვს ეროვნულ ბანკს. და აგვისტოს მონაცემი ჯერ კიდევ არ გვაქვს და სავარაუდოდ იქნება გარკვეული შესყიდვა აქაც განხორციელებული. და სწორედ ეს არის ის, რომ ასე ვთქვათ, ლარის კურსზე არ მოქმედებს ის ფულის მასა და ფულის მასის ასე ვთქვათ, ეს გადასვლა მას შემდეგ შეიძლება ვიფიქროთ და შეიძლება შევხედოთ, როცა ეს საგარეო შემოდინებები იქნება შენელებული და ისე იქნება ფულის მასა ასე ვთქვათ, გაზრდილი ეკონომიკაში. შეიძლება გაგიჩნდეთ შეკითხვა, თუ რა არის ფულის მასა და რეალურად რა იწვევს მისი მოცულობის დრამატულ ზრდას. ამიტომაც შევეცდებით ამ შეკითხვაზე ამომწურავი პასუხი გაქცეთ. ფულის მასა, რომელსაც ასევე მოიხსენებენ ფულის მიწოდების სახელით, არის კონკრეტული ქვეყნის ეკონომიკაში არსებული ეროვნული ვალუტის მოცულობა, რომელიც ან ნაღდი ფულის სახითაა წარმოდგენილი, ან ბანკებში დეპოზიტებზეა განთავსებული. ფულის მასის გასაზომად რამდენიმე მაჩვენებელს იყენებენ. ამ მაჩვენებლებს ფულის მასის აგრეგატებს უწოდებენ და მათ M0, M1 და M2 სიმბოლოებით გამოსახავენ. M0 მოიცავს ბანკებს გარეთ მიმოქცევაში არსებულ ეროვნულ ვალუტას. M1 მოიცავს ბანკებს გარეთ არსებულ ნახტფულს და ბანკებში არსებულ დეპოზიტებს. M2 კი მოიცავს M1-სა და ბანკებში განთავსებულ ვადიან და შემნახველ დეპოზიტებს. ამჟამად საქართველოს ეკონომიკაში ნაღდი ფულის სახით 5.5 მილიარდი ლარია წარმოდგენილი, ხოლო M2-ის მოცულობა 22 მილიარდ 400 მილიონს აღწევს. ალბათ ხშირად ხსენენიათ მოსაზრება თითქოს ფულის მასა ეროვნული ბანკის მიერ ფულის ბეჭდვის შედეგად იზრდებოდეს და თავად ეს პროცესი შემდეგ უკვე ინფლაციას იწვევდეს. ეს არგუმენტი საკმაოდ ლოგიკურად ჩანს. თუ ქვეყანაში ბევრი ფული დაიბეჭდება, მაშინ არსებული ფული ღირებულებას დაკარგავს და მივიღებს გაზრდილ ინფლაციას. ამ ლოგიკური სილოგიზმის გამართულობის მიუხედავად, საქმე ასე მარტივად ნამდვილად არ არის და მიზეზებს უფრო ღრმად უნდა ჩავეციოთ. დავიწყოთ იმით, რომ ფულის საერთო მოცულობას რეალურად არა ეროვნული ბანკი, არამედ კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხები განსაზღვრავს. წარმოვიდგინოთ ერთი ასეთი თეორიული სცენარი. ეროვნულმა ბანკმა 100 ლარი დაბეჭდა და ეს კუპიურა კი თქვენ პირადად გადმოგცათ. თქვენს ადექი და ეს ფული რამდენიმე კომერციულ ბანკში შეინახეთ. ცხადია, ბანკი ფულს უსაქმოდ არაჩერებს და მას ხვებზე ასესხებს. თუ კი სავალდებულო რეზერვის მოცულობა 10% იქნება, მაშინ ბანკი 90 ლარს სხვაზე გაასესხებს. ის კი ამ თანხას დახარჯავს ან საერთოდაც სხვა ბანკის ანგარიშზე შეიტანს. ამ ოპერაციის შედეგად გამოვა შემდეგი რამ. თქვენ საბანკო ანგარიშზე იქნება 100 ლარი და აგრეთვე ეკონომიკაში გაჩნდება დამატებით 90 ლარი, ანუ ჯამში 180 ლარი.
ფულის ბრუნვის პროცესი ასე იქამდე გაგრძელდება, სანამ კომერციული ბანკები ამ ასლარს 1000 ლარად არ აღწევენ. შესაბამისად, ეროვნული ბანკის მიერ დაბეჭდილი 100 ლარი ეკონომიკაში 1000 ლარის გაჩენას გამოიწვევს. Და სწორედ ეს იქნება ემორის მოცულობა. გიორგი, ეს დეფინიცია, რომელიც ჩვენ მოიყვანე, ნათლად ასახავს, რომ ფულის მასის კონტროლი საკმაოდ რთული დავალებაა, რომელიც აქვს ეროვნულ ბანკს. ასე რომ მინდა კითხო, რა მეთოდებს იყენებს უწყება სწორედ ფულის მასის კონტროლისთვის? გიორგი, პირველში უნდა აღინიშნოს ის, რომ რეალურად რა არის ფულის მასა ეკონომიკაში, ამის დათვლა დროულად საკმაოდ რთულია, რადგანაც მოქალაქეებმა, რა თქმა უნდა, ზეპირად ყოველთვის არ ვიცით ქვეყანაში მოიმატა თუ მოიკლო ფულის მასამ, თუმცა გარკვეული ასე ვთქვათ, პროგნოზების გააკეთება შეგვიძლია სწორედ ამ ინდიკატორებზე, ემორზე, ემერზე და ემნულზე დააყრდნობის საშუალებით, რაც რა თქმა უნდა არ ითვალისწინებს მაგალითად იმ თანხას, რომელსაც მაგალითად ვიღაცები მუთაკაში ინახავენ, ცხადია აქ ეს, რომელიც არ ჩანს ეკონომიკაში. უბრალოდ არ ჩანს ეს ფული, რა თქმა უნდა, არ აღირიცხება, ამიტომაც ეს ზუსტი ფულის მასა ვერ იქნება. რაც შეეხება ეროვნული ბანკის კონტროლის მექანიზმებს, მას ძირითადად აქვს ორი მექანიზმი, ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სავალდებულო რეზერვი, იგივე ბუფერი, რასაც იგი კომერციულ ბანკებს უწესებს, ანუ მინიმალური მოცულობა, რომელიც ბანკებმა მუდმივად უნდა შეინახონ, რა თქმა უნდა, კრიზისისა და სხვა პირობებისათვის მოსამზადებლად. როდესაც მაღალია ბუფერი, მაშინ ბანკები უფრო ნაკლებ ფულს გასცემენ და იმ ანალოგიაში, რომელიც ეხლა მოვიყვანეთ, თუ კი მაგალითად ბუფერი 20% იქნება, ბანკი 90 ლარს ცხადია ვეღარ გასცემს და მას მოუწევს მაგალითად 80 ლარის გასცემა, რაც საერთო ჯამში უკვე 1000 ლარიან შედეგს აღარ მოგცემს. მეორე, ასე ვთქვათ, მთავარი მექანიზმი, რასაც თანამედროვე ეკონომიკური თეორია ეფუძნება, ეს უკვე რეფინანსირების განაკვეთს უკავშირდება, რადგანაც როდესაც მაღალია რეფინანსირების განაკვეთი, მაშინ მოქალაქეებს უფრო ნაკლები ფული უჩნდებათ, რომ კომერციული ბანკებისგან ნაკლების ესხი გამოიტანონ, შესაბამისად ქვეყანაში ფულის ბრუნვის სიჩქარე ამ შემთხვევაში იკლებს, მათ ნაკლების ესხები გამოაქვთ, რაც საერთო ჯამში ამ 1000 ლარიან, ასე ვთქვათ, განტოლებაში 1000 ლარის მოცულობას ამცირებს, ხოლო საერთო ჯამში მივყავართ იქამდე, რომ მაღალი განაკვეთების, ანუ კაცრი მონეტარული პოლიტიკის პირობებში ქვეყანაში ფულის მასის მოცულობა ხშირად იკლებს ხოლმე, თუმცა საქართველოში დღეს ეს ვითარება პირდაპირ ასე არ არის გარდამოთარგმნილი, რადგანაც ფულის მასაში რეფინანსირების განაკვეთის გარდა სხვა ფაქტორებიც უნდა იქნეს გათვალისწინებული, ამიტომაც ფიქრობ, რომ არასწორია ფულის მასის პირდაპირ ეროვნულ ბანკთან დაკავშირება. თუმცა ფულის მასა ხშირად არის დაკავშირებული ინფლაციასთან, ასე რომ მინდა გთხოვო, რომ ჩვენს მაყურებელს აუხსნა რა კორელაცია ან რა კავშირი არსებობს ამ ორ რაღაცას შორის. თეორიულ დონეზე, რა თქმა უნდა, მათ შორის კავშირი არის და ამაზე გარკვეული მონაცემებიც მიუთითებს. რა თქმა უნდა, თუკი ქვეყანაში იმაზე მეტი ფული იქნება, ვიდრე აქამდე იყო და პროდუქტიულობა არ გაზრდილა, ანუ პროდუქციის არც მოცულობა მომატებული და არც მოქალაქეების პროდუქტიულობა, ცხადია ეს საბოლოო ჯამში მიგვიყვანს ინფლაციურ მდგომარეობამდე. თუმცა საქართველოს შემთხვევაში ის ინფლაცია, რაც გამოწვეული იყო ამ შემთხვევაში 2021-22 წლების პერიოდში, ის პირდაპირ არ იყო დაკავშირებული ეროვნული ბანკის მიერ თანხის მიწოდების ზრდასთან, ის იყო ასე ვთქვათ იმპორტირებული ინფლაცია, რადგანაც საერთაშორისო ბაზრებზე გაძვირდა როგორც ნავთობი, აგრეთვე სურსათი, ხოლო საქართველოს მოგეხსენებათ იმპორტიორი სახელმწიფოა ამ ორთავე პროდუქტთან მიმართებით, ამიტომაც ჩვენ მოგვიწია ასე ვთქვათ უცხოეთში გაზრდილი ფასების იმპორტირება საქართველოში და აქ ნაკლები იყო როლი ეროვნული ბანკისა. კიდევ ერთი ფაქტორი, რაზეც ხშირად მოქალაქეები ხას უსვამენ და საუბრობენ, ეს არის ეროვნული ვალუტის გაცვლის კურსი ფულის მასასთან. ამ შემთხვევაში პირდაპირ პარალელების გავლება ნამდვილად რთულია და როგორც გავიგებთ, ამ ბოლო პერიოდში ეროვნული ვალუტის მერყეობა და მათ შორის მცირე გაუფასურება არა პირდაპირ მასასთან იყო დაკავშირებული, არამედ ეროვნული ბანკის ინტერვენციასთან, რომელმაც რა თქმა უნდა რეზერვები შეავსო, დოლარი შეიწყიდა. ამ დროს მართალია თეორიულ დონეზე ფულის მასა გაიზარდა, თუმცა ეს არ არის რა თქმა უნდა ჰაერიდან თანხის ბეჭდვა, ეს არის ლარის დოლარში გადასვლა, რაც ბუნებრივი პროცესია და რაც რა თქმა უნდა ქვეყანაში სწორედ მაშინ უნდა ხდებოდეს, როდესაც ეკონომიკური სტაბილურობა გვაქვს, რადგანაც არასტაბილური პერიოდისა და რისკებისთვის ეროვნული ბანკი ყოველთვის მზად უნდა იყოს.